მოგესალმებით პატრიოტული ტელემაყურებლებო, პატრიოტული რადიო მსმენელებო, აგრძელებთ გადაცემა და ციკლს ეკონომიკა და პოლიტიკა, მიმყავს ის მე მიხეილ ჯიბუც. ჩვენი შეფერხება გადაცემებში დაკავშირებული იყო დიდ ტრაგედიასთან ქვეყანაში, რომელიც შეეხო ჩემ ოჯახსაც და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით პირველ რიგში ყველა დაზარალებულს, ვინც სიცოცხლე დაკარგა ტრაგედიის დროს, მის ოჯახს, ახლობლებს, ყველას მინდა მიუსამძიმრო ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყველას მინდა დიდი მადლობა გამოუცხადო იმ თანაგზნობისათვის, რაც გამოხატული იყო საზოგადოების მიერ ზოგადად დაზარალებულების მიმართ და კერძოდ ჩემი ოჯახის მიმართ. სამწუხაროდ ეს პერიოდი დაემთხვა კიდევ სხვა ისეთ შემთხვევებსაც. ერთი გადაცემა, რომელიც მომზადებული მქონდა მე თეიმურაზ ჭელიძესთან ერთად და ეხებოდა პალმის ზეთის პრობლემებს, საუბედუროდ მან მოამზადა ეს გადაცემა და თვითონაც ეხლა გარდაიცვალა, აღარ არის, უეცრად გარდაიცვალა. ასევე გარდაიცვალა ეს ჩვენი მეგობარი ალეკო შალამბერიძე და უსამძიმრებთ მათ ოჯახებს და ყველას მინდა გამოხატო ეს და ვისარგებლო ამ ეთერით, ამისათვის ყველას დიდი მადლობა. დღეს სასაუბროთ ზოგად თემებზე, არა ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით, თუმცა ერთი რამ მაინც უნდა ითქვას. ალბათ მე სტუდიაში მოწვეული ვიყავს დღეს ჩემი ახლობლები და მეგობრები, ბატონი საურნაჭყებია და ბატონი მამუკა გიორგაძე. მაინც ერთი რამ გამოხატულია, ტრაგედიის დროს რაღაცა კონცენტრირებულად ხდება ბატონებო მაინც ფიქრი, განსაკუთრებით იმ ადამიანების მიერ, ვინსაც ეს ეხება. ერთი თვითონ ადამიანის რაობის შესახებ ერთი მხრივ და მეორე მხრივ კონცენტრირებულად ხდება ფიქრი იმაზე, თუ რა არის თვითონ ერი, რა არის საზოგადოება, რა არის სახელმწიფო და ჩვენ ახლა არ ჩაუღამდებით ამ თემაზე, ბევრი საუბარია, თუმცა მაინც ერთი რაღაცა მე მაინც უნდა ვთქვა, რომ როდესაც ასეთი დიდი ტრაგედია ხდება, ალბათ ამ ტრაგედიიდან სახელმწიფო უფრო გაძლიერებული უნდა გამოვიდეს. ერთი სიტყვით, ტრაგედია, სტიქია და სახელმწიფო. ძალიან ამ კუთხით, მე არ მინდა დეტალებზე და კონკრეტიკაზე საუბარით, მინდა მოგმართოთ ბატონო მამუკა და ბატონო საურ და შემდეგ გავაგრძელოთ. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ მოწვევისათვის. ჩვენ ვერთდებით თქვენს გულისკივით, ისამძიმებთ თქვენ და ყველა დაღუპულთა ოჯახს. მეთქა განაცლოს მათი სული, ჭელიძე ახსენეთ, ალექსანდრე შალამბერიძე ახსენეთ, დაღუპული გოგო ბიჭები, რომელთაც ძალიან დიდი პოტენციალი და ენერგია ჰქონდათ სახელმწიფოებრივი საქმეების გასაკეთებლად და ეს ადამიანები ჩვენ გვერდით არ არიან. რამდენი ასეთი ადამიანი წავიდა ჩვენგან, რომელთაც არ მიეცა საშუალება, თავისი ცოდნა, გამოცდილება, ენერგია სახელმწიფო სამშენებლობაში გამოიყენებინა. აი სტიქიამ ჩვენ დაგვანახა, რომ ადამიანურად ჩვენ შეგვიძლია თანადგომა, რომ ქართველები არა ვართ ცუდი ხალხი, შეგვიძლია სხვისი ჭირის გაზიარება, შეგვიძლია გვერდზე დაუდგეთ, მაგრამ მიუხედავად ამ დადებითი თვისებებისა, ერთ-ერთი უმთავრესი თვისების დეფიციტი კიდევ ერთხელ გამოჩნდა: სახელმწიფოებრივი ორგანიზების. სამწუხაროდ ამ სტიქიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ სახელმწიფო არ აღმოჩნდა ზად ასეთი მნიშვნელოვანი გამოწვევისათვის. სამწუხაროდ არათუ იმ მომენტში ვერ გამოიჩინა თავი, არამედ ამ ტრაგედიიდან არ თუ ისე დიდი ხანია გასული, მაგრამ ჯერ არ დასრულებულა პრინციპში. დასრულა, სამი ადამიანი არ არის მოძებნილი და ეს პროცესი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ სახელმწიფომ სამწუხარო დასკვნა გააკეთა. ის კი არ არის მთავარი, რომ იგივე ნებისმიერი მთავრობის წევრი გულწრფელად შეწუხდა და ამაში ალბათ ეჭვია შესაძლებლობა და განისთიდნენ, უბრალოდ კონტაქტი ჰქონდა და ტელევიზიით უყურებდი და აშკარად განისთიდნენ და ეს ამ ადამიანების ადამიანურ დადებით თვისებებზე მეტყველებს, მაგრამ ესე არ შეიძლება. მე ვერ დავასახელებ ვერც ერთ პიროვნებას, რომელსაც აი თქვენ სწორად ბძანეთ, მისი ადამიანური შესაძლებლობების მაქსიმუმი არ დაეხარჯა, იმიტომ ტრიალებდი ამგარებში და ვიყავი, ესე რაც შეუძლია ადამიანს სრულად დაიხარჯენ, მაგრამ გება მის პოზზე,
რომელიც გასუკავია იმ კაპიტნის პოზზე, იმ გემის, იმ ნავის კაპიტნის პოზზე, რომელსაც ისინი დგანან, აი მათი პასუხისგებლობა, მათი სახელმწიფოებრივი ქვედებები, სამწუხაროდ, აი დღესაც ხედავთ, დღესაც საუბარი მიდის იმასთან დაკავშირებით, რანგირება გავაკეთოთ დაზარალებულების კატეგორიების მიხედვით, როგორ გავანაწილოთ, რა გავანაწილოთ, არა და თითოეული თეთრი დღეს შეიძლება იმ ოჯახებისთვის გადამწყვეტი იყოს. ჩვენ ვერ მოახერხეთ თუნდაც რომ ამ ტრაგედიის შემდგომ მაინც ვისწავლოთ გადაწყვეტილების ოპერატიული მიღება, კოლეგიალური მიღება, რომ გავხსნათ თელნიკ საკითხებთან დაკავშირებით დისკუსია, ვიმჟელოთ, თუნდაც დრო შეზღუდული ვიყოთ, გამოვაცხადოთ, ორი კვირა გვაქვს, ამ ორ კვირაში ჩავიკეთოთ და ვიმჟელოთ, ორი კვირის მერე მივიღოთ გადაწყვეტილება. აი სამწუხაროდ გამოჩნდა ის და ქართულმა საზოგადოებამ, თვითონმა ჩვენგანმა დავინახეთ ის, რომ ჩვენ არ გვყავს ის ხელისუფლება, რომელსაც სიცოცხლეს ვანდობთ და იძულებული ხვდებით, რომ ცალ-ცალკე ჩვენ თვითონ ინდივიდუალურად მივხედოთ ჩვენ თავს. რაღაც დონეზე ჩვენ ამას გავაკეთებთ, მაგრამ არის ის თემები, სადაც შეუძლებელია, რომ გავაკეთოთ, ჭირდება სახელმწიფო და ის სახელმწიფო ამ გამოწვევის. ბატონო ვავკა, კარგად მინდა, რომ გაგებული იყო თქვენ, ესე იგი ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო სისტემა, სახელმწიფო მანქანა. სახელმწიფო მანქანა. სადაც მინიმუმამდეა დაყვანილი, დაუშვათ ამ მექანიზმში, ისევე როგორც ნებისმიერ მექანიზმში, საათში ხომ თითეულ დეტალს თავისი გადაწყვეტილება არ შეუძლია, ყველას მისი ადგილი აქვს და უნდა შეასრულოს მისი ფუნქცია. საკმარისია, რომელიმე დეტალმა იქ აღარ შეასრულოს, ან ზამბარამ, ან ხრახმა აღარ შეასრულოს თავისი ფუნქცია, საათი ასრულებს მუშაობას. ასეთივეა სახელმწიფო მექანიზმიც, ხომ? იქ ადამიანები არიან, რომელიღაცა მექანიზმის შემსრულებლები, ინსტრუქციულად. ვარიანტი A, ვარიანტი B, სიტუაცია რაღაცა. აი ეს დისკუსიის თემა, თუნდაც ამ მე იმიტომ ვამბობ, რომ ამ ტრაგედიის ფონზე ეს არ უნდა ჩაიაროს მარტო გლოვაში, არ უნდა ჩაიაროს მარტო თანადგომაში, ეს უნდა გახდეს სახელმწიფოსათვის გაძლიერების მაგალითი, სად იყოს სუსტი წერტილი, სად საერთოდ არ იყო ეს მანქანა, სად არ იმუშავა და აი ეს საფრთხე იმისა, რომ თითქოს ამის გამო ვიღაცა პოლიტიკურ ქულებს დაიწერს, ან ვიღაცას დააკლდება, აი ეს უნდა მოიხსნას საზოგადოებამ და ეს იმ წუთას მოიხსნება თუ იმ ადამიანებს, ვინც ერთად იდგა და ებრძოდა ამ სტიქიას და შიშველი ხელებით პირდაპირი მნიშვნელობით და უშიშრად და უშუალოდ იქ 1000 საფრთხე არსებობდა, ჯერ ერთი ტექნიკური და მეორე ეპიდემიური და დღესაც აგრძელებენ თავის მისიას, თუ საჭირო იქნება იგივე მასშტაბით გააგრძელებს ალბათ საზოგადოება. სად არის ეს მექანიზმი, როგორ უნდა შეიქმნას, როგორაა სხვა ქვეყნებში? სხვადასხვაში მცირე რეკლიგებას ვიტყვი, რომ გამოჩნდა ჩვენი უნდობლობა ხელისუფლების მიმართ, გამოჩნდა კიდევ ერთხელ და დასტურდა, რომ ამას აქვს საფუძველი, თუნდაც ის ფაქტი, რომ ცხოველთა რაოდენობა არ იქნა დათვლილი, რომელმაც ხვეპლი გამოიწვია, თუნდაც ის ფაქტი, რომ დღეების მერე იქნა გაგებული, რომ ფეკალიები ჩაშვებული იქნა ვერეში. სანამ ჩვენ არ გამოვალთ საბჭოური იმ ცხოვრებიდან, რომ არ გავაგებინოთ ხალხ ნოვოჩერკასკში, ხალხი ჩახოცეს, არ გაუგია საბჭოთა კავშირში არავის, აქ რაღაცა ის გააკეთეს, არ გაუგია არავის, აი იქიდან უნდა გამოვიდეთ, ავიღოთ პასუხისგებლობა და შესაბამისად ერთიანად, ერთიან ორგანიზმად, ერთიან საზოგადოებად, ერთიან სახელმწიფოდ უნდა ვიგრძნოთ თავი და უნდა არსებობდეს ნდობა, ხალხი უნდა ენდებოდეს მთავრობას, შეიძლება მოსწონდეს არ მოსწონდეს, ეს პოლიტიკური გემოვნების საკითხია, მაგრამ უნდა ენდობოდეს, რომ არ მატყუებს და ასევე მთავრობა უნდა ენდობოდეს ხალხს და შესაბამისად ამ ხალხის რეალური წარმართველი უნდა გახდეს იმ 4 წლის ვადაში, რომელიც მას აქვს მისი. აქ არსებობს ტექნიკური პარამეტრებიც, რომელიც არ შეიძლება იყოს და უშუალოდ იდეოლოგიაზე მიმული, რომელი პარტია ხელისუფლებაში, რომელი არ არის. ეს არის სულთან ტექნიკური საკითხი. საკითხი საქართველოში არის 26000 მდინარე. არსებობს მისი შესაბამისი შესაძლებლობები, ადრეული შეტყობინების, დაკვირვების და ასე სისტემა, რომელიც არ შეიძლება იყოს მიმული პოლიტიკურ პარტიაზე, გემოვნებაზე, იდეოლოგიაზე. ეს არის მართველობის ხარისხზე, რომელიც არა ერთი წლის და ორი წლის აქ ძებნა. ეს სისტემა ამთლად დალაგებული არც საბჭოთა კავშირის დროს არ ყოფილა, მის შემდეგ მთლიანად მოიშალა. ნუ მე ერთი რამე შემიძლია დავასახელო, მაგალითად 240-მდე მეტეოროლოგიური სადგური იყო. დღეს არის ერთეულები და რო დაუკვირდებით, არ არის ეს. ანუ ის ტექნიკური მინიმუმი, რაც კი არსებობდა, ისიც არ არის. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ სახელმწიფოს მექანიზმებს ჭირდება გარდა
პოლიტიკური იდეოლოგისა კიდევ ისეთი რაღაცა, რომელიც გამჭოლია. ის რომ წყალი მიდის თავდაღმართში, თავდაღმართში მიდის კომუნისტების დროსაც, ლიბერალების დროსაც და ნებისმიერი პარტიის დროსაც, ბატონო ზაური. დიახ. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მივესალმები ობიექტივის დანამაღურებელს. სამწუხაროდ ჩვენ საუბარის დასკება გვიწევს იმ ტრაგედიიდან, რომელიც გამოსცადა ჩვენმა დედაქალაქმა. სამწუხაროა ისიც, რომ ორივე დღის წინ აქ საუბარი იყო ალექსანდრე შალამბერიძეზე და ორივე დღის წინ გარდაიცვალა სოციალ-დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე, სრულიად ახალგაზრდა ბაჩოგი ვახტანგ-ქარდა ჟორდანია. მინდა მიუსამძევრო მათ ოჯახებს ეს ტკივილი და მწუხარება. ბატონო მამუკამ კარგად ჩამოაყალიბა ის ტენდენციები, რაც დაკავშირებულია იმ ტრაგედიასთან, იმ ღვარცობთან, რომელმაც შეიწირა ათეულობით ადამიანის სიცოცხლე, სარალი ცხადია, დიდია. აი, ლოგიკურად ისმება კითხვა. სტიქური მოვლენებისგან არ არის დაზგოული არც ერთი სახელმწიფო, მაგრამ აი, როგორ შეხვდა მას ხელისუფლებას? რამდენად მომზადებული შევხვდით ჩვენ ამ სტიქურ მოვლენებს? სახელმწიფო მთლიანად, აი, მე მინდა ფართოდ მინდა გავშალოთ ინსტიტუტებზე, იმ ინსტიტუტებზე, რომელმაც უნდა პრევენციული ღონისძიებები გაატანო ყოველ შემთხვევაში. ახლა ხშირად ისმის პრეტენზიები, რომ რატომ არ გაატარა ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში სახელმწიფო პრევენციული ღონისძიებები, როცა ის შესაძლებელი იყო, ნახე 40 წუთით ადრე იყო ცნობილი, რომ ჩამოიქცა, ესე იგი ზვავი წამოვიდა, რომ შესაძლებელი იყო გადაერჩინა თუნდაც ადამიანების სიცოცხლე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სპეციალისტების გასარკვევია, რამდენად სწორია ეს პრეტენზიები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს 5 დღის წინ, ვიდრე ეს ტრაგედია დაადრეალდებოდა, ელის ბარაშვილის ცნობილი ძახსაშენიც დაიტბორა და იქ იყო ზარალი, გარკვეული ზარალი. Ну, სპეციალისტების აზრით მოსალოდნელი იყო, რომ ანალოგიური განმეორდებოდა და ჩვენ მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ სამწუხაროდ. ანუ პრევენციული ღონისძიებები არ გატარებულა. სახელმწიფო არ აღმოჩნდა მზად ამ სტიქისთვის აბრძოლებად. ახლა საზოგადოების აზრი შეიძლება ჩვენ ასე წარმოვიდგინოთ, რომ ხალხი თითქოს და თავიდან აფთოვანებული იყო იმ შემართებით, რომელიც ჩვენმა მოქალაქემა გამოამჟღავნეს. აქ საუბარია იმ აქტიურობაზე, სისტიკის სალიკვიდაციო, რაც წარიმართ, განსაკუთრებით ახალგაზრდობაზე. და არის ასეთი აზრი, რომ ჩვენ უბედურების დროს შეგვიძლია ერთად ყოფნა, რომ ქართული სული ტრიალებს ისევ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სტიქია საერთოდ და ნებისმიერი ასეთი მოვლენები, კატაკლიზმები აერთიანებს ადამიანებს, ასეც უნდა იყოს, მაგრამ აქ განსაკუთრებული არაფერი არ მომხდარა, მე ასე მგონია. მიუხედავად იმისა, რომ გამომჟღავნდა ერთიანობა, ერთსულუნება ადამიანების მხრიდან, განსაკუთრებული არაფერი არ მომხდარა, ასეც უნდა ყოფილიყო. აქ საუბარია იმაზე, აი, როგორ ვაპირებთ მომავალში. სამწუხაროდ მიდის საუბარი იმაზე, რომ შეიძლება ის ზონა ბიზნეს ცენტრების და სხვა ინფრასტრუქტურის ზონად გამოცხადდეს. ესე იგი, წამოვიდა წინათ კომერციული წინადადებები, ბიზნეს წინადადებები. არ ვიცი ეს რამდენად იქნება განხილული და საერთოდ შესაძლებელია თუ არა ამ პროექტის განხილვაც კი გამომდინარე იქიდან, რომ სპეციალისტები არ ურჩევენ სახელმწიფო ხელისუფლებას ასეთი ნაბიჯის გადადგმას. ბატონო, ეხლა ჩვენ დეტალებში ვერ გადავალთ ხომ ამ საკითხის, თუმცა დგება ასეთი, წარმოიშვა ასეთი დიდმა უბედურებამ, დაგვანახა ჩვენ ერთი რაღაცა, რომ არის რაღაცა მოვლენები, რომელშიც შენი საქმე შენ უნდა კონდეს გაკეთებული. ეხლა მაგალითად ამ შემთხვევაში რაიმე მნიშვნელობა აქვს, რომელი ორიენტაციისა ქვეყანას, აიტა რუსეთის ორიენტაციისა თუ ამერიკის ორიენტაციის? არა, მე იმის თქვა მინდა, ესე შენ რომ მოაწყო შენი ოჯახი ამ ორიენტაციას, რაიმე მნიშვნელობა აქვს? და უშუალოდ იმიტომ, რომ დღეს ახლა მოდის მეორე თემა, რომ აი, მე მინდა გადავიდე, როგორ ვიცხოვროთ,
როგორ გავაკეთოთ? აჩვენა ამან, რომ შენ არაფერი, შენ უნდა კონდეს ნიჩაფი, უნდა კონდეს შეტყობინების ის, უნდა კონდეს მეტეოროლოგიური სადგური, უნდა კონდეს განგაში ზომები, უნდა იყოს ეს წინასწარ იმიტირებული არა რაღაცა საომარი მდგომარეობა, არამედ სტიქიის შემთხვევები, რომ ვინ როგორ იქცევა ამ შემთხვევაში. Da qelas, rodesats ekneba es gaqerili tavisi samokvedo programa, aset shemtkhovashi rodesats chairteba da ushvat tsiteli gangashi tu qiteli nishnit, nishnebis mikhedvit, qela gaqetebs tavis sakmes. Rogor unda vitskhovrot ekhla chven. Chven vart 20 lian krizisshi, rats sabchota kavshiri daishala. Amis shemdeg vezevt ragatsa gamosvalo. Chavtvalot rom es aris igive krizisi, aris didi stikhia. Da vezevt am gamosavats. Rato ver uatsqobt ekhla. Amas emateba 1000 gareshe faktorebi. Ai me ekhla shemomaks tsaliat radikaluri tema amastan dakavshirebit, magalitad Amerikis Sheertebul Statebshi misma umaglesma sakanonde sasamartlo khelisuflema daadgina rom aushvat es ertskhesianta khortsineba, es aris ოჯახი ხო კანონიერი ნორმა ჩეულებრივი შესაძლებლობა ამით მან ათეულობით შტატის კანონმდებლობაზე მაღლა დგას და თავის ამერიკულ შემადგენელ ნაწილებს ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე უნდა მოერგონ ამ კანონს ასეთ შემთხვევაში ეხლა არის ჩვენთან საუბარი იმაზე რომ აი ჩვენზე ეს წავგლეკავს ეს არის არჩევანი ეს არის გავლენა როგორ მე თქვენი სტატიაც წავიკითხე და ეს მინდა ეს თემა შემოვიტანოთ თქვენ ძალიან გაბრაზებული ამერიკის ამ მიმართულებაზე თქვით რომ ასეთი ამერიკას მე მირჩევნია სვანაირი რუსეთი იმპერიული რუსეთი თუნდაც ხო თუნდაც იმპერიული რუსეთი აი მე ეს თემა მინდა თქვა იმიტომ რომ თქვენ ძალიან უცებ ასე შეადარეთ ეს და თქვით რომ ეს ასეთი მირჩევნია მეორე პოზიცია არის ახლა მე ბატონ მამუკამ არ ვიცი როგორ ბატონ მამუკა თქვენ როგორ ფიქრობთ რა არის თუ არჩევანზია რა არის ის ზღვარი როდესაც თქვენ იტყვით რომ რუსეთი მირჩევნია ვიღაცას და მოდი ეს თემა ჩვენ გავარჩიოთ იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი საზოგადოებაში ეს დგება და მოდი ეს იყოს პოლემიკა ჩვენი დავიწყოთ თუნდაც ბატონ ზაურის ვაცალოთ მაშინ მისი რატო გადაწყვიტა ასე უცებ ვიღაცა თუ ორი ერთსქესიანი ოჯახ შექმნის ასე უცებ რუსეთისაგან არის ბატონო მიხეილ თქვენ ჩემი სტატია ახსენეთ და სტატიას ასე ქვია კაპიტალისტებული ამერიკა და ბეწვისხიზზე შეგდებული საქართველო მე ნაკლებად მაინტერესებს ვის დააწყილებს ამერიკა ანუ იქ ლესბოსელები და გეები შექმნიან ოჯახს თუ არა აქ უფრო საყურადღებოა ამერიკის სახელმწიფო მდივნის ჯონ კერის განცხადება, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ ამერიკა ყველანაირად ეცდება ერთგზის და ქორწინების ექსპორტი, თუ შეიძლება მარტივად ასე ვთქვათ, მთელ მსოფლიოში გააკეთოს, გაატაროს. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს არის მუხარა ერთგვარი და ჩვენ გვაქვს საფუძველი, რომ ვიფიქროთ, დავსვათ კითხვა, ლოგიკური კითხვა, რას ნიშნავს ეს? ხო არ ემუქრება საფრთხე საქართველოს იმ პირობებში, როცა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით როგორ მოდიან ხელისუფლებაში და შესაძლებელია თუ არა წარმოვიდგინოთ თუნდაც თეორიულად მოხდეს ინიცირება ამ კანონპროექტის პარლამენტში. აქ საუბარია პრევენციულ ღონისძიებებზე, ზომებზე, რომ საზოგადოებამ თავიდანვე გამოხატოს თავისი აზრი, პროტესტი. ჩვენ დაახლოებით ასეთი კანონი მივიღეთ უკვე ბატონო. თქვენ გულისხმობთ ანტიდისკრიმინაციულ კანონს, ეს პირველი ნაბიჯია, რა თქმა უნდა, გასაგებია, მაგრამ იდეოლოგიურად ჩარჩო კანონი მაგ მიმართულებით მიღებულია. ბატონო მიხეილ, ახლა ერთი არის საქართველოში არიღობა LGBT-ს ეგრეთ წოდებულ წარმომადგენელთა უფლებები. მე ასეთი რამ არ ვიცი. ვინ ესე იგი საზოგადოებას არ აქვს მართალია აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება, ნეგატიური დამოკიდებულება. ჰომოსექსუალების სექსუალური უმცირესობის მიმართ, მაგრამ ეს არ გადადის, ესე იგი ეს დამოკიდებულება არ გადადის ისეთ ნეგატივანთან მიმართულებაში, როგორია ეს რა რუსი გარანტია ამის? ბატონო, არა, მე აქ შემთხვევაში მე რუსზე არ მაბოდებს, სხვათაშორის ჩემი სიყვარული რუსების მიმართ არ გამოიხატება იმაში, რომ მე არ მესმის დაუშვათ რუსეთი რა გაუკეთა საქართველოს და საერთოდ ვინ არის იმ რუსეთი, იმპერიული რუსეთი. მაგრამ აქ საუბარი რაზეა? როცა მიდის დგება არჩევანი
აი კაპი დარასტებული ბოდიში მომიხდი ამგე და სადღაც ეს არჩევანი აი ასე ვთქვათ იმიტომ რომ ეს ძალიან ეს არჩევანი მოდის ბოდიში ხდი ახლა პირდაპირ ეთერში რომ ასე ტერორიზებას ვახდენ კითხვით თუ არ სად ჩანს ეს არჩევანი ჩემ ოჯახში ეს არჩევანი არ არის ბატონ მიხეილ ერთადერთი სახელმწიფოა დღეს რუსეთი რომელიც რომელიც პუტინმა რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა პირდაპირ განაცხადა რომ ის რომ ეს ბომბამას გადაწყვეტილება, ამერიკის გადაწყვეტილება საშიში ამ სოფლიოსთვის და მან ახსნა თუ რატომ არის ეს საშიში. ერთადერთი სახელმწიფოს მეთაური არის პუტინი, რომელმაც ეს ღიად გააკეთა ეს განცხადება. მე ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ რადგან ამერიკის სახელმწიფო მდივანი იმუქრება ამით, რომ ის მოახდენს ექსპორტს ამის და ხო არა, ერთი და იგივე რანგის დაუშვათ ამერიკის იმ მაღალ ჩინოსნის და პუტინის განცხადება. თავისი მნიშვნელობით. Ну, რაც არ უნდა ვთქვათ, რუსეთი ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში ფორმალურად, რომ ეს არის ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორი ამ შემთხვევაში მართლმადიდებელი სამყაროსთვის. ბატონო მამგა. დიდი მადლობა. აი, ჩვენ სამწუხაროდ მე უფრო სანამ ამ თემაზე გადახვიდოდით თქვენს დასმულ კითხვას, კითხვისთან დავიწყე პასუხის გაცემას, რომ არანაირი იდეოლოგიის საკითხი არ არის სამაშველო სამსახურის გამართული მუშაობა. პატრული როგორი ოპერატიულად იმუშავებს, ეს არ არის არც იდეოლოგიის და არც პოლიტიკის საგანი. ეს ყველა ვარიანტში უნდა მუშაობდეს. ყველა ვარიანტში დაიწყოს თქია, სამაშველო სამსახურმა თავისი ფუნქცია უნდა შეასრულოს, როგორც კი პირველი სიგნალი მოვა. და საპატრულო პოლიციამ თავისი ფუნქცია უნდა შეასრულოს და ამისთვის ერთის და მეორეც უნდა ემზადებოდეს. სამწუხაროდ ჩვენთან პოლიტიკური პრობლემაა სამაშველო სამსახურის უფროსის დანიშნა და იგივე თბილისის პატრულის უფროსის დანიშნა. ესე იგი ჩვენთან ყველაფერი არის პოლიტიზირებული, რომელიც წესიდან რიგით პოლიტიზაციას არ ექვემდებარება. აი ეს საკითხები გადადის ყველა სფეროში. და ჩვენ უნდა შევხედოთ პატრულის მუშაობა, უნდა შევაფასოთ, როგორ მოიქცა ის. დროზე გადაკეთა თუ არ გადაკეთა მაგისტრალები. დროზე გააფრთხილა თუ არ გააფრთხილა ხალხი, თუნდაც ტრასაზე დაღუპული ადამიანები, მაშინ როდესაც იცოდა რომ აგერ ვაკესაბურთალო გზაზე ამხელა წყალი იყო, თავმოყრილი, ერთმა პატრულის მანქანამ ჩაიარა და გააფრთხილა ხალხო გადადის სასწრაფო გზიდან თუ არა. სამაშველო სამსახური როგორ იქცეოდა? და ჩვენ როგორც კი ამ თემებზე გადავდივართ, აღმოჩნდება რომ უფრო მეტად სამწუხაროდ ხელისუფლება თუ ადამიანები პოლიტიკური კუთხით განიხილავენ ვიდრე ანალიზით იყო დაკავებული რა. რომ რისი დასაქმეა რომ დაუშვათ პოლიტიკოსი დეპუტატი იქნება მინისტრი, ეს არის პოლიტიკური მოვალეობა, მან პოლიტიკოსმა გადაწყვიტოს საკითხი. ადგილობრივი სტრუქტურების ფუნქცია ის პირდაპირ ჩაერთოს საკითხში. და როდესაც ჩვენ აბადეამას ვაფასებთ მინის იმით ნიჩაბი ეკავა თუ არ ეკავა, ეს აღრევაა პოლიტიკური ვითარების, თორე ადამიანურად რა თქმა უნდა მისაღებია ჩვენთვის და გამიხარდა კიდევაც რომ მთავრობის წევრებმა ასე გულთან მიიტანეს ეს ამბავი, მაგრამ რა მისი საქმეა ნიჩაბი? მას აქვს თავისი დავალება, კეთილი ინებოს და უზრუნველყოს იმ დავალების შესრულება და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების დროს იქნება თუ სამეურნეო გადაწყვეტილების მიღების დროს. ზუსტად ისეთივე თემა არის ამჟამად ეს საკითხი. ეს საკითხი არის თუ არა პოლიტიზაციის თემა. ექვემდებარება თუ არა პოლიტიზაციას. ეს არის თუ არა იდეოლოგიის თემა. ეს არის თუ არა ღირებულება. აი ვინმე მე მეტყვის იმას, რომ ეს არის დასავლური საზოგადოების ღირებულება? თუ ეს უბრალოდ ცხოვრების წესის შემადგენელი ნაწილია. თუ წესრიგის ნაწილია. წესრიგის ნაწილია. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის იდეოლოგიის შემადგენელი ნაწილი და თუ ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს უკვე ღირებულებაა იქ, მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა აქ უნდა დავფიქრდეთ ამაზე. მაგრამ თუ კი ვიცით, რომ ეს ღირებულება არ არის და იგივე თუ ტეხასის გუბერნატორი აცხადებს, რომ არა ბატონო, ამერიკა რელიგიური თავისუფლების ქვეყანაა და მე არ შევაზღუდინებ ჩემს მოქალაქეებს თავის რელიგიურ არჩევანს, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არ არის ღირებულების თემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვისაუბრობთ ღირებულებებზე. სხვა შემთხვევაში უკვე საკითხი გადადის, ასე ვთქვათ, სულიერ რელიგიურ ზნეობრივ მორალურ განზომილებაში და ბუნებრივია ამ განზომილებაში მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჩემი აღსარებლობით არის ცოდვა
და შესაბამისად მე უბრალოდ ვერ გავატარებ ამ თემას, იმიტომ რომ ეს უკვე იქნება ცოდვის ლეგალიზაცია. Да, холодно, холодно, имазе ки არის საუბარი, რომ მე უბრალოდ თქვა რომ ეს არ არის სიტყვიერად გამოხარდა холодно, холодно პოზიცია. Ეს უთყავს ჩემს ამსარებლობას. აქედან გამომდინარე, მე კაფეო პოზიცია უნდა დავაფიქსირო. Მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს თემა არ გადადის პოლიტიკურ რანგში. Ეს არ არის პოლიტიკის საკითხი. Ჩვენ ახლა დავობთ აი დილემა ბზანეთ, სად დაისვა ეს დილემა? Ეს როგორი დილემაა, იცი? Აქედან ბათუმი უფრო შორსაა თუ ყაზბეგი უფრო მაღლაა? Ай викаматот, висац гвазе цасла унда. Ис, итквис ро батуми упро шорса, висац тау уყვარს, ис итквис ро ყაზბეგი გუდაური უფრო მაღალია. Ай, ასეთი შეხება აქ, ай ამ საკითხებთან დაკავშირებით. Ეს არ არის პოლიტიკური ღირებულების საკითხი, შესაბამისად ჩვენ ერთმანეთს როცა აღურებთ ოკუპაციას და ასე ვთქვათ მორალურ ზნეობრივ ნორმებს ზუსტად ასეთივე შედარება, რომელიც მე ვთქვი. ოკუპაცია ეს არის პოლიტიკური ქმედება, ხოლო ის არის სხვა გაზომილება. ერთი არის ჩემი არჩევანის გამოხატულება, მე მინდა ავირჩევ, მინდა არავირჩევ ამათუ რელიგიურ წამს თუ ამათუ ქმედებას და მეორე არის იძულება, რომელსაც მე თავს მახვევე. ჯერ ესეთი ეს თემა ვერ იქნება იძულების მომენტი, იმით რომ ნებაყოფლობითობის თავარი მამასავლობაში ნებაყოფლობითობა, აბა ძალადობით ეს გაუპატურება და ეს დაჯადია ყველა ქვეყანაში, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში გაუპატურება დაჯადია. ეს არჩევანის საშუალებაა. აქ უკვე ჩემს ნეობრივ მორალურ გრადობაზეა ეს ყოველივე დამოკიდებული, ჩემს ხედვებზეა დამოკიდებული. აი მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვასწავლის წმინდა მამები, არის ბუნებრივი ცოდვები. Да, ви арабунებრივი ცოდვები. Ай, მამათმოვლობა სწორედ სასიკვდილო ცოდვათა რიგში იმიტომ დგას, რომ ის არაბუნებრივი ცოდვა არა მარტო იმიტომ, რომ ის ცოდვა შადის. არამედ ღვთის საწინააღმდეგოდაც მოქმედებს. თუ ღმერთმა გააჩინა დედაკაცსა და მამაკაცსა ადამიანი და შეიძლება მამა ქალთან დაეცე და იმრუშო, მაგრამ ეს, ასე ვთქვათ, სისუსტის ჩარჩოში დგება. ჯდება, ასე ვთქვათ, რა. თუმცა უდიდესი ცოდვაა. Ай, უკვე მამათმოვლობა ეს იმ განგებულების მიღმა დგას, რომელიც ბუნებრივი ღვთისგან შექმნილ სამყაროში წარმოიშვა და შესაბამისად ამიტომ ის არის სრულად გაყენებული. სადგადის არჩევანი. არჩევანი თვითონ ჩვენშია. აი როგორ დოსტოევსკი ბზანებს. ამერიკა თუ რუსეთი. ღმერთი ებრძვის. საერთოდ არის ეს არჩევანი? ეს არ არის ეს არჩევანი, ამ განზომილებაში არ არის ეს არჩევანი. და საერთოდ არის ეს არჩევანი? არ არის, ეშმაკი ებრძვის ღმერთს ადამიანის გული არის ამ ბრძოლის ასპარეზი. ის თემა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, იგივე დასავლურ სამყაროსთან, ჩვენ გვაქვს ერთიანი ღირებულებები და გვაქვს სპეციფიკური განსხვავებები. ეს სპეციფიკური განსხვავებებია ჩვენი რელიგიური მწამსი, გეოგრაფიული მდგომარეობა, მეზობლები, ისტორია, ასე ვთქვათ, ტრადიციული ყოფა-ცხოვრების წესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც თუნდაც ერთ ცივილიზაციაში, ქრისტიანულ ცივილიზაციაში მყოფ ერებს განსხვავებული გვაქვს და არ შეიძლება ეს ბუნებრივი, რა ქვია, პროტესტანტებთან ჩვენ განსხვავებული დამოკიდებულება გვაქვს, მართლმადიდებლები ცოტა უფრო კაცრად უყურებს იმ საკითხებს, პროტესტანტები ცოტა უფრო სუბუკად უყურებენ, არა მარტო მამათმავლობის, არამედ ნებისმიერ სხვა საკითხებს, იგივე თუნდაც ქალი ეპისკოპოსები ყავთ, რაც ჩვენთვის სრულიად. მე ახლა ეს თემა იმიტომ შემოვიტანე სასაუბროდ, რომ ტრაგედია რომ ბოლომდე არ მეთანხმები, მე ჩემს ასბოგას კი ძალიან ძალიან მოკლედ გავაგრძელებთ, ია. ესე იგი არ არის პოლიტიკური თემა, ბზანეს ბატონი მამუკა. Ну ამ შემთხვევაში მე საიდან გამოდივარ? უკვე დაიწყო საუბარი არასამთავრობო ორგანიზაციებმა, განსაკუთრებით საიას თავმჯდომარემ ნასვიშვილმა, შემდეგ გიგა ეკა გიგა ორმა ცნობილმა უფლებამოსილმა ჩალებში, ესე იგი უკვე დაიწყე საუბარი იმაზე, რომ კონსტიტუციაში არ უნდა ჩაიწეროს, რომ ეს ოჯახი არის ქალის და მამაკაცის ერთობა, რომ ისინი აკრიტიკებენ საქართველოს პრემიერ-მინისტრს გარეგანში, რომელმაც თქვა, რომ აი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს იყოს ჩაწერილი კონსტიტუციაში და შემდეგ. უფრო შორს ავიდა პარლამენტარი კორძაია და ის ამბობს, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ადამიანის უფლებასა და დაცვის კუთხით და ასე შემდეგ. რა გარანტია გვაქვს, ბატონო მამუკა, რომ საქართველოში მოხდეს აღნიშნული კანონის ინიცირება? თქვენ უშვებთ იმას, რომ საქართველოში არსებობდეს კანონი, კონსტიტუციაში იყო ჩაწერილი, არსებობდეს კანონი ერთგესე ქორწინების სახით.
ამას უბუნებრივად მოყვება მე შვილადაყვანის პროცედურაც და ასე შემდეგ. ეხლა მე მაგი ესე ვთქვა ამ ჩანაწერის გარეშე შეიძლება აღმოჩნდეს რა. აი ელემენტარულს გეტყვით. დღეს არის შესაძლებლობა ნებისმიერმა ქალმა, ორ შემთხვევაში ოჯახი რომ არა აქვს ისეთმა, აი აიყვანოს შვილი. ასევე მას აქვს უფლება რომ მეურვეობა გააფორმებინოს სხვა ქალს. Да, თანაცხოვრებით იცხოვროს ამ ქალთან. ყოველგვარი ოფიციალურად გაფორმებული ქორწინება სამოქალაქო კოდექსით ეს შანსია. ეხლა მე კიდე უმეტეს იზრდება ბოდიშ ბატონო მიხეილ, ეს იზრდება, როდესაც აი თქვენ ყველაფერი ახსენეთ, არ ახსენეთ ნანუაშვილის საკითხი, სქესის ვიოლად შეცვლის თემა, ნებისმიერმა ასე ვთქვათ, მამრობის სქესის ადამიანმა შეიძლება გამოაცხადოს რომ ხალი ვარ და იმ კანონით, ხალის და მამაკაცის შორის ქორწინების კანონით კანონიერად იქორწინოს მეორე მამაკაცთან. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ როდესაც საუბრობთ ამერიკისთან მიმართებაში, მე სწორედ ამას ვამახვილებ ყურადღება. რაც შეეხება საქართველოს. საქართველოს ეს თემა, რა თქმა უნდა, პოლიტიკის თემაა. ეს თემა პოლიტიკის თემა არის სწორედ იმიტომაც, და აი აქ ამას ხაზი მინდა მე გაუსვა და აი არსი გითხრათ. პოლიტიკის თემა არის სწორედ იმიტომაც, აბა როგორ უნდა გადაიფაროს? უბრალოდ თქვენ მე მითხარით, რა ვარიანტი აქვს რუსეთის პროპაგანდას თავისი ოკუპანტური ფუნქციები გადაფაროს საქართველოსში და ქართველ კაცს მიახედოს რუსეთისკენ? აი სხვა რა არგუმენტი შეიძლება იყოს? აი აქ არის ზაგნიშნავი ჩაბარება. მე შეიძლება მამუკა, ბატონო მამუკა, თქვა ასეთი რაღაცა, ესე იგი თავისი შინაარსით მე ეს ორი ამხელა უბედურება ქვეყანაში და მეორე საკითხი, რომელიც არის აბსოლუტურად სამოქალაქო, აბსოლუტურად პირების გადასაწყვეტი, მათი საქმეა ის თუ არ მეხება მე სახლში თვითონ როგორ გადაწყვეტილებას იღებს, აბსოლუტურად ინდივიდუალური დონისა, რომ ის არ არის პოლიტიკური იმ დონის საკითხი, რომ შენ ეს ამოიტანო და მთელი პოლიტიკური ცხოვრება დაუქვემდებარო დღეს წეღარას თქვი. ეს ტრაგედია რომ მოხდა იმის ნაცვლად, რომ ეხლა იყოს დისკუსია, რომელმა სახელმწიფო მანქანა ვერ იმუშავა. სად არ შედგა ეს საკითხი? სად არისო კომუნიკაცია? რა არის გასაკეთებელი? არა ხიდი და ხიმინჯი კონკრეტულ ერთ შემთხვევაში, არამედ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე 26000 დინარი. თქვენ უნდა ნახოთ ის რუკები, სადაც აღარ ვარცოფის და ასეთ საფრთხეები და ასე შემდეგ. ამაზე უნდა იყოს დისკუსია, როგორ შევქმნათ, როგორ გავაუმჯობესოთ, რა სტანდარტი არ მუშაობს, რომელი სტანდარტი არ მუშაობდა ქალაქ დაგეგმის დროს, როგორი უნდა იყოს დაშორება ნაპირიდან, წყლიდან, რა ვიცი, ამის ნაცვლად ჩვენ გადავდივართ ისეთ საკითხზე, რომელიც სახელმწიფოში არაფერს არ ცვლის. არაფერს არ ცვლის იმ გაგებით, რომ ის ადამიანები რუსეთშიც არსებობენ, საქართველოსშიც იყვნენ, ჩვენ ქრისტიანობამდეც იყვნენ, ქრისტიანობის შემდეგაც იყვნენ და ასე შემდეგ. ჩვენ იმის თქმა გვინდათ, რომ ამ საკითხის და გაპოლიტიზირება, ამის ცოტა წინ სხვა მეორე ხარისხოვანი ჯგუფური თვალსაზრისით, მედიცინის თვალსაზრისით გამოიტანე, რომელიც ხდება ქვეყნის მთავარი თემა, რაღაცა მესამე ხარისხოვანი, მეხუთე ხარისხოვანი და ამ დროს, როდესაც პირველ ხარისხოვანი არის 1,000,000 ქართველი აღარ არის საქართველოში 1992 წლიდან. 710,000 კაცი აღმოჩნდა, რომ აღარ არის 2014 წლიდან, არ ვიცოდით, ყოველ შემთხვევაში 2002 წლიდან 10 წლის განმავლობაში. დაცლილი არის სოფლები. ესე იგი 2000 მეტ ზემოთ სოფელი თითქმის აღარ არსებობს, სოფლები დაცლილია და ვიღებთ დაუშვათ მთის კანონს ამ კონტექსში და არ განიხილება ეს ტექნიკური ნაწილი. აი მე იმის თქმა მინდა, იმიტომ თქვი, აი ორი რადიკალური თითქოს შეუთავსებელი ჩემთვისაც შინაგანად საკითხი, იმიტომ შემოვიტანე, რომ სად არის სახელმწიფოს გაძლიერება, სად იწყება? აი ამ კუთხით უნდა ითქვა შე. ბუნებას მომცეთ ბატონო მიხეილ. საბჭოთა კავშირში საერთოდ აკრძალული იყო, დაჟადი იყო მამათმავლობა, მაგრამ ეს არ უშლიდა ხელს, რომ ხელისუფლებაში ბევრი მამათმავალი ყოფილიყო. თუმცა მასშტაბები იყო ცოტა. არა, ცოტა იყო და ბევრი იყო, ის დაფარული იყო და ჩვენ არ ვიცით, მაგრამ აკრძალული იყო, მაგრამ მაინც ხდებოდა. დღესაც როცა ჩვენ საუბრობთ, იცი, უბედურება რაში არის, რომ საუბრობთ თემებზე, რომელიც პოლიტიზაცია ჩვენ თვითონ მოვახდინეთ. ეხლა იგივე ბატონ ზაურს, ან ნებისმიერ სხვა რა არ აქვს მნიშვნელობა, საუბრობს საიაზე, საუბრობს იმ არასამთავრობო გარკვეულ ჯგუფებზე, საუბრობს ბევრ შემთხვევაში ოცნების იმ დეპუტატებზე, რომელიც ამას არჩევნებამდეც
ასე ვთქვათ, აყალიბებდნენ. Მე უბრალოდ სამ შეკითხვას, მარტივ შეკითხვას, ოცნებას დაუჭირეთ ხარი? Თუ დაუჭირეთ, ბატონო, ხარ ეს ხალხი იმ სიაში იყო. Აი ეს ოცნებას კი არ დაუჭირეთ, ჩვენ ხარ დაუჭირეთ, ბატონო, ბიზნესმენებს. აი სწორედ, აი აქ ხდება. ძი, აი როდესაც ჩვენ გავდივართ პოლიტიკიდან, იქ სადაც გასახლებული. Არა, აი ეს არის უკვე განსახილველი თემა. არა, ეხლა მე რას ვამბობ, იცი, ამ თემისათვის მაგალითად ძალიან კარგი იქნებოდა, ვის დაუჭირეთ ხარი ჩვენ? რა თქმა უნდა, ერთ მეორე ესეც განსახილველი თემაა, რომ ასეთი რამ აღარ მოგვივიდა შემდეგში. აი იგივე ბატონო მიხეილ, აი ამ დროშას ამას სიუჟეტები იყო ტელევიზიით და ბევრმა ვაშკაცმა დეპუტატმა ხელი არ მოკიდა და არ დაიკავა ხელში. ამ ხალხმა ანდი დისკრიმინაციური კანონს ხომ იცის ხმა? ესე იგი, ნუ რას ველბიჭობთ რა? იქ სადაც ესე იგი არ არის საბრძოლი, იქ ბრძოლობთ და სადაც საბრძოლოა, ერთი დეპუტატი არ გამოჩნდა პარლამენტში, რომელიც ითხოვდა, რომ არა ბატონო, მე ჩემ პოზიციაზე ვდგები. რაც შეეხება თემას თვითონ. საქართველოს პარლამენტზე პარლამენტმა ამერიკის შეერთებული შტატების უზენაეს სასამართლოზე ადრე დააკანონა ეს. ესე იგი, საქართველოს პარლამენტმა ამერიკის შეერთებული შტატებზე ადრე მიიღო ეს კანონი და შექმნა მისი იდეოლოგიური და სამართლებრივი საფუძველი. ამერიკას გასვლაში დაგერყვას პარლამენტი და წამოიღო ხალხს მოწყობა. ამიტომ ეს საკითხი არის ჩვენი უკვე შიდა სახელმწიფოებრივი საკითხი და წესრიგის მე რა მომეწონა წეღან რაც თქვენ ძანეთ, ზაურდა თქვენ რაც ძანეთ, მაგრამ საქმე იმაში, რომ ამერიკა ცდილობს ამის იდეოლოგიას, მათ კი არ შეცვალა მისი შეხედულებები, არამედ შედაამყარა წესრიგი. ნახა რაღაცა ნიშა მოუწესრიგებელი და დაამყარა წესრიგი. და ჩვენ არც არ გვაქვს წესრიგი, არც უმრავლესობაში, არც უმრისლობაში, არც თაში, არც ბარში. რა წესრიგი გვაქვს? რატო არ ვკამათობთ წესრიგზე? სად არის წესრიგი? ელემენტარულად ქუჩაში დადის მანქანები, ზოგს მარჯვენა რული აქვს, ზოგს მარცხენა რული აქვს, ზონ წინა აქვს რული, ზოგს უკანა აქვს რული. არის თუ არა სოფლიოში ქვეყანა სადმე, სადაც ორივე რულიანი მანქანა იყოს ორივე მხარეს? ზარია სტუდიაში და გავაგზავნებ ზანეთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ზანეთ. აი სიკითხვა მაქვს ძალიან ისე აზროვნებს და ქვეყანას პატრონი ხავს საერთოდ. სამარცხვინო გჭირ, სამარცხვინო. ვიზახეთ დღე-დღემდე 24 საათი ობიექტივიდან აი ასე უმსგავსობას და ვართ ერთი დღე. დიდი მადლობა. და უბრალოდ დიდი მადლობა. ქვეყანას რო პატრონი. არა, ქვეყანის პატრონის თემა ეს არის ხალხის, ხალხს აქვს საშუალება თუ არა უპატრონოს ქვეყანას. ეს ამ თავარი თემა. ეს ყოველთვის პატრონ მიხელი, ახლა ჩვენ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ მოვლენად აღვიქვამთ იმას, რომ რუის უბნისის კრებაში, კრების ეგლის წერაში ჩაიწერა მამათმავლობის შესახებ პუნქტი და შესაბამისად, ასე ვთქვათ, სამართლებრივი შეფასება მიეცა მამათმავლობას. ესე იგი, არსებობდა ქვეყანაში პრობლემა. რა თქმა უნდა, ეს ადამიანი და ეს არ არის დღეს ვიღაცისგან თავსმოხოვული პრობლემა. ეს არსებობს ეს პრობლემა. ახლა უკვე ჩვენზეა დამოკიდებული ამ პრობლემას ჩვენ ვაქცევთ პოლიტიკურ თემად, ამ პრობლემას ჩვენ ვაქცევთ სამართლებრივ თემად, ამ პრობლემას ჩვენ ვაქცევთ მოწესრიგების რაღაც გარკვეულ ჩარჩოში, თუ ამ პრობლემას გამოვიყენებთ იმისათვის, რომ ოღონს რაღაც მითიური გაუკუღმართებული რაღაც ზეწოლის და უბედურების წინააღმდეგ საბრძოლოა, ნებისმიერ ჩვენ რეალურ წერს შევეკრათ. და ამ დროს საქართველოში მიიღება თის კანონი, რომელიც ეხება საქართველოს 54%, ეხება ყველაზე ისეთ ტერიტორიას, რომელიც პრობლემულია. თანაც საქართველოსი მთიანეთი იმიტომაა საინტერესო, რომ საქართველოს გააჩნიათ ბუნებრივი საზღვრები და ამ ბუნებრივი საზღვრების სახელმწიფოებრივი საზღვრებზე დამთხევა ძირითადი ნაწილი მოდის მთებში და ეს მთები ყველგან ამგაგებითაც მტკივნეულია და ამ საკითხთან დაკავშირებით ქართული საზოგადოება, ქართული პოლიტიკა დუმს არ განიხილავს ამ საკითხს. დღეს პარლამენტში იყო ამის განხილვა, რამოდენიმე დეპუტატი, რომელსაც დაახლოებით ისეთივე მიდგომა, რაც იყო 1999 წელს არჩევნების წინ, როდესაც მიიღეს თის კანონი, მაშინაც იყო მიღებული თის კანონი თასთან დაკავშირებული და დაახლოებით იგივე სიტუაცია. ანუ საზოგადოება აცდენილია იმ გზას, იმ ჯელოს, იმ საკითხებზე, როგორ მოვაწესრიგოთ ჩვენ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ცხოვრება. აი, წესრიგის დამყარება ჩვენთან ელემენტარულით, აი მე მანქანების თემა ვთქვი, ხო? აბსოლუტურად კატასტროფული სიტუაცია. და რომელი თემა უნდა ავიღოთ ჩვენ, სადაც არის რაიმე მოწესრიგებული?
მერამდენად იწყება ნებისმიერი საკითხის მოწესრიგება, ანდა რა, რასთან არის დაკავშირებული ერთი კანონი მეორესთან, ერთი პროგრამა მეორესთან და ასე შემდეგ. ნებისმიერი, აი ლოგიკური განვითარება, ეხლა ბატონმა ზაურმა ახსენა პუტინი ერთადერთი დამცველი ქრისტიანობის და ასე. რუსეთი ქრისტიანული ქვეყანაა. ელემენტარულად, რომელ პრობლემაზეა საუბარი, პუტინის გარშემო არსებული წრე, თქვენ ძალიან ცნობილი ჟურნალისტი ხართ, გაქვთ საინფორმაციო სააგენტო და გამეთაყვებით იმაში, რომ ძალიან ბევრია ამ უკუმართეს სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანები. პუტინის გარშემოც ბევრია ასეთი. უბრალოდ ეს მისთვის მან გახადა, რუსეთმა გახადა პოლიტიკის თემად, იუბრალო მიზეზის გამო, რომ სხვა ვერმხრივ ვერანაირ იდეოლოგიურ ბრძოლაში ვერ აყვა დასავლეთს, ვერ აყვა ერთ რამეში. რომ ადამიანს რაც არ უნდა უჩიჩინო, ჩვენ ისეთი საზოგადოებრივი ცხოველი ვართ, რომ სადაც უკეთესად ვზნობ თავს, იქ გვინდა. ეს უკეთესი ცხოვრება არის ევროპაში. ნებსი თუ უნებლიეთ, ნებისმიერ ჩვენგანს უნდა, რომ ისეთ ცხოვრებაში იცხოვროს. და როგორ უნდა მათქმევინოს, მან ამაზე უარი. როგორც საბჭოთა კავშირის დროს, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ყარს. რომ კაპიტალიზმი ლპება, კაპიტალიზმი ყარს. მე იმას კი არ მეუნებიან, რომ განსხვავებული, ესე ვთქვათ, რელიგიური შეხედულებების გამო ადამიანებს განსხვავებული რაღაც ორიენტაციები უჩნდება. არამედ მეუნებიან, რომ მთლიანად უარი ვთქვა მასზე. აი ზუსტად ასევეა დღესაც, რომ იცი რა, აი კი ბატონო, მე ცუდი ვარ, ოკუპანტი ვარ, ტელევიზორს ვერ ვაკეთებ, უთო ვერ გააკეთა ქვეყანამ, ადამიანის უფლებები ირღვევა, ქუჩაში ხალხს კლავენ, ოპოზიციას ციხეში სვამენ, გაუპატურება, ეს არის ცხოვრების წესი. ციხეებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ იცი რა, აი მე ვიცავ ამას გარეგნულად. აი ეს არის თავისი მომხრეებისთვის საბაბის მიცემა, თავისი მომხრეების мотиваცია, რომ რაღაცით ხო უნდა აგინო ევროპას რა და რაღა შეკაიდება მიშვილო, ამაში ემსგავსები, ის რაც კარგი აქვს, სასამართლოს უზენაესობა, ადამიანის უფლებები, კონკურენტული გარემო, არჩევნები, სამართლიანი არჩევნები, დეპოლიტიზირებული პოლიცია, სამაშველო სამსახური, გამართული სახელმწიფოებრივი სტრუქტურა და ბევრი სხვა, რაც ღირებულების დონეზეა აყვანილი. სოციალური ფენებს შორის ურთიერთობა, სოლიდარობის თემა, სამართლებრივი უზრუნველყოფა, ასე ვთქვათ, დაცვა ადამიანის რეალური თვითმართველობა. რეალური თვითმართველობა, ადამიანის სოციალური დაცვა. აი ის ღირებულებები, რომლის გამოც მე მინდა ისეთივე ცხოვრება ავაშენო საქართველოში, ამაზე უნდა მათქმევინოს უარი, იმიტომ რომ თურმე სადღაც ვიღაცას უნდა ერთხელციანთა ქორწინება იყვნენ ვისაც. მაგრამ ბატონო მამუკა, ეს რაც თქვენ ძანეთ დასავლეთის, ეს რო გაკეთეთ და მაშინებენ, იმიტომ რომ ვიღაცა მოვა და გამოვა. არა, ეს რაშია, იცით საქმე. არა, ეს აბსურდია. ეს რო გაკეთეს, ამავე დროს დასავლეთთან არ შეიძლება შენ კონდეს ესეთი ბაყაყის პოზიცია გველის მიმართ. თურმე არავით არის იარაღი გველს გარდა მისი წყვალებისა და ბაყაყის სიბრიყვისა, რომ მას აინტერესებს ეს რა არის, რაც ხდება მისი დაღუპვის საფუძველი, მეტი სხვა რაიმე იქ ჩარეული არ ყოფილა არაფერი. ასევე არ შეიძლება შენ უყურო დასავლეთს ასეთი თანაც, ყველაზე ადვილი რა დასავლეთის ყურებაში, წაბაძულობაში, რასაც არ ჭირდება არც ცოდნა, არც შრომა, მაგალითად ნარკომანია ყველაზე ადვილია დასავლეთში, არის ნარკომანია, ხო? ჩვენთანაც ადვილია ეს გაკეთება, არც ცოდნა ჭირდება, არც სწავლა ჭირდება, არც განათლება არ ჭირდება, არც 1000 სხვა ვარიანტის შექმნა არ ჭირდება, რომ შენ საწავიდეს ახალგაზრდა კაცი, სადიშრომოს, სადისწავლოს, სადგაერთოს. თუ იქნება 1000 ვარიანტი, 1001 შეიძლება იყოს ნარკოტიკები, მაგრამ თუ არ არის 1000, 1001 გახდებული პირველად უკვე რთულია. რა არის ეს? თავისუფალი ჯერერთი დასავლეთმა თქვა ამ თავისუფალ სექსუალურ ცხოვრებაზე უარი, თქვა თავისუფალ ნარკოტიკულ ასეთ ცხოვრებაზე, თქვა დასავლეთმა 60-იანი წლების ახალ ბიტლზების იმთავობაზე, რომელიც იყვნენ ახალი ბუნტარების სტუდენტები, 60-იანი პანკი, ჰიპი, იპი, რა ვიცი, მოძრაობა 3M-ი, მარქსი, მაო, მარკუზე, ამაზე თქვა, გაიარა ეს, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს ასეთი მაგალითი, მაგალითად საბერძნეთის მაგალითი, პატარა ქვეყნის მაგალითი. საბერძნეთმა სწორედ ასეთი მოინდომა, რომ ევროპიდან მიიღო ყველაფერი და მას შესაბამისად არ აღმოჩნდა მზად. ამიტომ ჩვენთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ თუ შრომა, სწავლა, ჩვენი ქვეყნის შიგნიდან ჩვენს მიერ მოწყობა, ეს არ გადავწყვიტეთ,
სწორედ ასეთი ზედაპირული, რაც ახლავს უნევრია დიდ საზოგადოებას, იქ ყველაფერი არის. Da am quella perioda, cioè negativi tu avevi che tamaci che tanto avevi, ma non lo so, io ti ho detto che c'è sieri posizia gicavia, tammi martire, mi gi, erti strizze, o bravo, c'è dare bis momenti, io ho amizgamo, amizgamo e so, torre. Ma res me cabrase lo sarmi, tu anco, me bado a mamma gas posizia, russe tammi martire paci, vizi casa che bia, c'è mi quella peri, ისე არ გამომივიდეს რომ მე ხოთ მევიღო რუსეთის. არა, არა, ჩვენ ახლა მე ვზნობ რუსეთი უნდა გზნობდეს უბრალოდ სწორად თავის წინ პასუხისმგებლობა საქართველოს წინაშე ცხადია, მაგრამ როცა საუბარია პოლიტიკაზე რომ აი პუტინმა ესე იგი ეს გამოიყენა, არ უნდა მის მიეცეს მას ამის გამოყენების საშუალება, ბატონო ამბობდა. ესე იგი ნუ გამობარდი, ბატონო ზო მარტივი საკითხია რა. 90% ყველა გამოკითხვით ვართ მართლმადიდებელი ქრისტიანები საქართველოში. დიახ. რომ ეკლესიას აქვს 90-95-იანი რეიტინგი. ავსახოთ ეს პარლამენტის შემადგენლობაში. დამთავრებულია პრობლემა. გასაგები, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ სხვა შემადგენლობა. რატომ ესე მაშინ აგვიშლის ხელს? რა გვიშლის ჩვენ ხელს? სამწუხაროდ სხვა შემადგენლობა ყოს პარლამენტში და რატომ ყავს ეს შემადგენლობა? მომავალი არჩევნების შედეგები შეიძლება არ იყოს ისე. ამიტომ ბატონოზაო, ბატონოზაო, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რატომ ივედით ამ მდგომარეობამდე? რატომ არის სხვა შემადგენლობა პარლამენტში და საზოგადოებაში სხვა? რატომ არის დღეს საქართველოს მთავრობაში ხალხი, რომელიც არ სარგებლობენ იმ ნდობის მანდატით, რომელიც საჭიროა ამ დროს ისარგებლო? რატო ხდება ისე, რომ პრეზიდენტად ავირჩიეთ ხვისი ხათრით ადამიანი? Da შემდგომ რა თქვა, შევწყვით უყველანი, იმიტომ რომ იმან გამოაცხადა რომ აკვნა რა. მისი ხათრი დაწავიჩიეთ, იმის ხათრი აღარა აქვს. იმის ხათრი აღარა აქვს რა. Da აი ჩვენი პრობლემა რა, აი ეს არის ჩვენი სახელმწიფოებრივი პრობლემა. მაშინ როდესაც ფაქტობრივად სახელმწიფოში არ არის არც ერთი გამართული ჩამოყალიბებული იდეოლოგიისა და სტრუქტურის პარტია. მაშინ როდესაც განსხვავდება ჩვენი ინტერვიუში განცხადებული გაკეთებული განცხადებები და რეალური პარლამენტში მიღებული გადაწყვეტილებები. ბატონ ზაურის უნდა მივცეთ საშუალება იმის. აი ამაზე უნდა ვიფიქროთ. თორე მე მეტყვის პარიტეტი არ დაიცავს. ეს არის. მე ველოდი ახლა ასეთ კამაც. ეს არის თავარი. კი ბატონო. და აი ამას რომ მოვჩებით, მე ბუნებრივია ნებისმიერ სხვა თემაზე შეიძლება. ბატონო მაგა იცით თქვენ ახსენეთ პარლამენტი ის შემადგენლობა, რომელიც არ მოსწონს საზოგადოებას, ის კანონპროექტები, რომელიც მიღებული ხან დღევანდელი მოქმედი პარლამენტის მიერ, ეს არის ანტიდისკრიმინაციული კანონი, ეს არის ის კანონპროექტი, რომელიც ჯერჯერობით ცხადი არ არის მიღებული, მაგრამ მიზის შესახებ კანონპროექტს გულისხმობ, მას რომელიც მასობრივად მიყიდვას ითვალისწინებს და მე მახსოვს თქვენ ძალიან ადეკვატური რეაქცია ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, და სხვა კანონპროექტები, რომელიც ინიცირებული იქნა პარლამენტში. სამწუხაროდ აი მომავალ კარს მოგვადგა უკვე არჩევნები და ჩემი პროგნოზით თუ ეს რამეს ნიშნავს, მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი პარლამენტის შედეგებით, მომავალი არჩევნების შედეგებით უბრალოდ არ იქნება ის, რომელსაც თქვენ საუბრობთ ახლა. ანუ ჩვენ არ გვეყოლება ისეთი პარლამენტი, რომელიც საზოგადოებას ჭირდება, რომელიც სახელმწიფოს ჭირდება. Და რას ვაკეთებთ ამის სწორად სხვა მკითხვას? სამწუხაროდ არაფერს არ ვაკეთებთ ამისათვის ჩვენ. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში საზოგადოება ვერ გზნობს თავის ძერ პასუხისმგებლობას მომავლის წინაშე. ბატონმა მიშამა მიხელმა ახსენა მთის კანონი. არანაირი მთის კანონი საქართველოს ეკონომიკას და ქართულ სოფელს არ უშველის. საუბარი უნდა იყოს სისტემურ ცვლილებაზე, რომელზეც არც უფიქრია ამ ხელისუფლებას. ეს ოცნებაშიც არა აქვს ალბათ. ქართულ ოცნებას. აი რითი თქვა მინდა, როცა ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნება, არანაირი პროგრამა არ გააჩნდა, არანაირი სამოქმედო გეგმა არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, აი სამაწველმა წელმა და წელიწადმა დაგვანახა ეს. და როცა სისტემურ ცვლილების სურვილი არ არის ქვეყანაში, ჩვენ რა შედეგებზე შეიძლება ვიყოთ ორიენტირებული, რა შედეგები შეიძლება მოვცეს? მადლობა, ეს კითხვა უნდა დავტოვოთ ჩვენ. საქმე იმაშია, როდესაც ქვეყანაში პარტიის ლიდერები არ წერენ სტატიებს, არ წერენ წიგნებს, არ აქვთ ნაშრომები და ყველაფერი დასულია მხოლოდ ინტერვიუებზე და რეპლიკებზე და მათი ნააზრები არავინ არ იცის. პარტია როდესაც არ აკეთებს მოვლენების ანალიზს და არ აქვეყნებს მის პლატფორმას თუ რას ფიქრობს, როგორ ფიქრობს, როგორ ხედავს, როდესაც სახელმწიფო პროგრამები არავით არის კავშირი არ აქვს ერთი სამინისტროს პროგრამას მეორესთან, როდესაც ამდენი ცვლილება განხორციელდა და ძირითად დოკუმენტში, მაგალითად საქართველოს სტრატეგიაში 2020-ში არავით არის ცვლილება არ შესულა და სამი წლის მონაცემები უკვე არ შესრულდა, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია პრობლემები ხედვის დიდია.
ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, წესრიგი და წესრიგი ჭირდება ქვეყანას, რომელსაც ჭირდება ქმედება და ამ საუბრისათვის დღეს დიდი მადლობა. და ამ პრობლემების გადასაპარად მამათავლობა არის ყველაზე კაი თემა. ხო და ესეთი თემების ჩვენ ვერ გადავფარავთ. დიდი მადლობა ბატონ მამუკა გიორგაძეს, ბატონ ზაურ ნაჭყებიას, მიხეილ ჯიბუტი გემშვიდობებით.